Salome Samadashvili, ძლიერი საქართველოს ლიდერი, პარლამენტის დეპუტატი, რომელთანაც უნდა განვაგრძოთ საუბარი. მოგესალმებით, ქალბატონ Salome, მადლობას გიხდით თქვენი დროისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის. დასაწყისში ვამბობდი, რომ ივანიშვილის მძიმე დღეები არ სრულდება, გასული კვირები იყო სანქციების დაანონსება, ფინანსური სანქციების მოლოდინში მყოფ ივანიშვილს წამოეწია საბერმუდას სასამართლოს გადაწყვეტილებას. მინდა რომ ამ თემით განვაგრძოთ მე და თქვენ საუბარი და შემდეგ უკვე გადავიდეთ შეფასებებზე და მოლოდინებზე, რომელიც ეხება არჩევნებს და გაფრთხილებებს, რომელსაც ჩვენი ქვეყანა დასავლელი პარტნიორების მხრიდან იღებს. რა გზავნილი იყო ეს ბიძინა ივანიშვილის მხრიდან? ახლა თინა ბოკუჩავა ამბობდა, რომ მას უთხრეს, რომ თუ კი არ იქნება ჩატარებული დემოკრატიული არჩევნები, იქნება მკვეთრი ნაბიჯები გადადგმული მის წინააღმდეგ. როგორ უნდა აღვიქვათ ეს გადაწყვეტილება? მადლობთ მოწვევისთვის. რეალობა ის არის, რომ ბიძინა ივანიშვილს მართლა აქვს დღეს ძალიან ძიმე მდგომარეობა, იმიტომ რომ ის აღმოჩნდა იმ ვითარებაში, როდესაც რუსეთის წინაშე აიღო ვალდებულება, რომ გაეუქმებინა საქართველოს დემოკრატიული და ევროპული მომავალი, და ამ ვალდებულებას ის ვერ ასრულებს, და ვერ ასრულებს პირველ რიგში, იმიტომ რომ ქართველი ხალხი მას ამის შესაძლებლობას არ მისცემს. მეორეს მხრივ დაინახა უკვე მთელმა მსოფლიომ, დაინახა ქართველმა ხალხმა და ჩვენმა პარტნიორებმა ქვეყნის გარეთ, რომ ეს კაცი არის პირდაპირ რუსეთის მსახური, რუსეთის დავალებების შემსრულებელი, და დამოკიდებულება მის მიმართ არის შესაბამისი, ხო? ანუ ბიძინა ივანიშვილს, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ითქვას, მის მიმართ შეკავების პოლიტიკა იქნება იგივე, ცხადია, უფრო მცირე მასშტაბის არის, რა თქმა უნდა, ვიდრე, არ ვიცი, სხვა რუსი ოლიგარქები თუ პირდაპირ პუტინის კარის მსახურები. ის მაინც უფრო პროვინციული მასშტაბის არის, უფრო მცირე მასშტაბის, მაგრამ მის მიმართაც უნდა ამუშავდეს ის მექანიზმები, რაც აქვს დასავლეთს. ამიტომ მას კარგი გამოსავალი არ აქვს, იმიტომ რომ რუსეთს დავალებას ვერ უსრულებს. მეორე მხრივ ეგონა, რომ დასავლეთთან რაღაცა მას ხო რაღაც ესეთ თავისი ქურდული თუ რაღაცა ესეთი მენტალიტეტი აქვს, და ეგონა, რომ დასავლეთთან შეიძლებოდა რაღაცა დალაგება, რომ აი მე კი დემოკრატიული მხარდაჭერა აღარ მაქვს, კი გავაღატაკე ქართველი ხალხი და გავყლიფე და მილიონი ქართველი გავაქციე საქართველოდან და მოვატყუე ყველაფერი, რაც შეიძლებოდა, ხო, ამ 12 წლის მანძილზე, მაგრამ მაინც მე უნდა დავრჩე ხელისუფლებაში, მიუხედავად იმისა, რომ დემოკრატიული ნდობა აღარ მაქვს, ხალხი მხარს აღარ მიჭერს, ევროკავშირში დღის წესრიგი ჩავშალა, მაგრამ აი ეს ქვეყანა რაღაცნაირად ჩემია და მაინც მე უნდა მელაპარაკოთ. და ამაზე მიიღო ძალიან დიდი წიხლი დასავლეთისგან, მიიღო პასუხი, რომ არავინ არაპირებს მასთან არაფერზე დალაგებას, და ერთადერთი მოთხოვნა აქვს მასთან, რომ სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები ჩატარდეს ქვეყანაში. და ამ არჩევნებს აგებს ივანიშვილი, ვისაც არჯერა ამისი შეხედოს, რას აკეთებს ქართული ოცნება. ახლა როგორ შეიძლება, რომ პოლიტიკური ძალა, რომელიც არჩევნებში, რა ვიცი, თვითონ მაინც წარმოუდგენია თეორიულად, რომ მოგების შანსი აქვს, უქმნებდეს სადამკვირვებლო შესაძლებლობებს რომელიღაც ერთ ორგანიზაციას, ხო? ეხო ეს ხო აბსურდია, ეს ხო რაღაც სასოწარკვეთილების გამოსახვაა. ამიტომ კარგი გამოსავალი შეიძლება ივანიშვილს გონია, რომ არა აქვს, მაგრამ მე მას ურჩევდი თქვენი მათ შორის ეთერის საშუალებით, რომ ესეთი არჩევანი მას ჯერ კიდე აქვს. და ეს არის, რომ ძალიან მშვიდად მისცეს ქართულ ხალხს არჩევნების გზით ხელისუფლების შეცვლის შესაძლებლობა, ხელისუფლება შეიცვლება ამ ქვეყანაში ყველა შემთხვევაში. ივანიშვილს ერთადერთი არჩევანი აქვს დღეს, თვითონ თავის ოჯახი და თავის ფინანსური აქტივები რამდენად დაზარალებული გამოვა ამ პროცესიდან. მე მის ადგილზე ავირჩევდი, რომ ნაკლებად დაზარალებული გამოსულა. არ ვიცი, ქალბატონ Salome, უსმენდით თუ არა დღეს ანტიკორუფციული ბიუროს შეფის პასუხს საერთაშორისო გამჭვირვალობასთან დაკავშირებით და იმ კრიტიკასთან დაკავშირებით, რომელიც მისი ბიუროს გადაწყვეტილებაზე საერთაშორისო საზოგადოებიდან ისმოდა. სულ ცოტა ხნის წინ ერთ-ერთს ვკითხულობდით, ის ამბობს, რომ ყველა ტყუი და მე ვარ მართალიო. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, იმაზე, რაზეც თქვენ ახლა საუბრობდით, როგორ ფიქრობთ, თქვენი რჩევის გამთვალისწინებელი არის ოლიგარქი ივანიშვილი, თუ ის უბრალოდ ბაბანკზე მიდის გამოსავალ უკან დასახევი აღარ აქვს და იმ რუსულ სცენარს მიყვება, რომელიც გაუწევს?
Ես ես միսի սակմի է, մեն ամդուլատ վերբի դարդապի ուենիշուլիս պետ ձետեմ իս մոմավոլզ է, իմի տարով ուել ութավիս արջյան սակատեպս, ռոդուսած շեն գադաց գոյդ ավրոսակութար սամշոբլ գաղիդո, դա շենի ասուղս մոգտխոս խալխի ամազետ, ամասուղս խալխի ուղելու շեմ տխովաշի մոտխովս իմանիշուլս, առարսեբովս մեկանիզմի ռոմելից համխելից ուպլեբա շեն ուզլի է գամոյի գանոսրը շեին արջունոս, կշողելքովանաշի թորմետ է ձալից ադիարիս ադխու էպս, ով նիշնոլովան երով շեվապասոտ մաչորիս իսրած խտեպա, իմի տորով մեղլ ծավրիլ ման ուտխույլ էպս է աղարվիսա ուբրեպ, հաղաց դավուպ իրեբելի, շեուսրուլ էպել դապ իրեբելի, հաղաց կարխնեբի, միլիարդեբի սոպլեպս, ուպասո շուկի, ուպասո դենի, ամազ է արդավծրուլ մանդեբի, թավարիտ խույլի, հաղաց համկացմը գավուբ է դա կարտոլ խալս արիսրով, մոտհամաշատ հայալուրատ գովողթուսի գով Վլադիմեր Պուտինիս պրոյեկտի, ամ Հուսատ Ուգրայինսոմը ուբրալու դաչքար այս պրոցեսը բիտա զալիան նացլատ գամոչտա այս մինցարի, դա ռացունդա թորոյիս հորիալուրատ պիքրոդարուկ Դա սաղուբարս էյուրոպուլ մոմավոլզ է, իմիտ որ էյուրոգավշիշի գած էյուրիան է պատ գիստես հիկշիարիկո, ռոդյուսաց ռիալուրի գաղթ էյուրոգավշիշի գած էյուրիան է, ռոդյուսաց ռիալուրի իկցա Հուսատ Ուգրայինիս ոմի, մաշին գամոչտա Իս ձալիան շեց տա, մաս էգոնարով Հուսետի ձալիան մարդիվատ գանադգուրեպ դա Ուգրայինի սախումցիպոս դա մեր է իտխո դարոն ու չվանցուն դա չավուբարդատ Հուսետ խարակ զագուապս, դա որձլիան այմ գմիրուլմած ինա աղմդեգովամ սակութարի մումավալի արստոն խարես դա ու կավշիրա լադիմեր պոտոնց, դա ամիս թույսիս պաս գադայիղթիս, ամ պաս մաս գադայիղթնավինապս կարտոալի խալխի ոծտա եկշի այուցիլ է բլատ, իմի դարո չվենի սախլնձիպոս մտավարի մարդլա իստորի ուլի շանսի, մարդլա իստորի ուլի շեսազրելուվը միս պանջարա, բիզինա յուանի շուլս դա միս խսի խարբես, միս սուրվիլսրով, թավիս էկուս միլիարդս կետաց խրասի միլիոնի դա ամատոս զեմոդան դա ամաշի գաղի դոս կարտուալի խալխի, թավիսի որիատաս ծլիանի իստորիիտ, թավիսի իդենտովիտ, թավիսի մոմավլիս խետույիտ, ամաս կարտուալի խալխի արգահատարեպս դա իվանիշուլ շեուծլիա մոյմզադոս իմ ձալիան սամարդլիանի գանաչենիստույս ռոմլսաց խալխի գամովուտանց մաս 26 օկտոմբերս, դա միս թույս կիդարդ խալվի մեորը, պերթադերթի կարգի գամոսավալի արիսրով ուտրդույն վելատ, դա շվիդած շեգուս ամ գանաչենց հասաց խալխի միս սամարձխույնով ռեջիմս, այմ տխույլը բիստույս, սիղատակ էստույս, ու պերսպեկտիվո բիստույս գամովուտանց դա, չվան խով խետավ տրարիալու բա, չվան խովել դղեմ անչորիս գուշին քոնդը շեխոդրա չվանց կովալիցիաս ձլիր սակարտոլուս ամոգչավոլ թանդա, մոյսույն է սազոգադով է բամաց գրիալուր պրաբլեմ է բզև է սավուրավիտ խալց, ռոգորունդը գայիզարդոս պենսի աթասլարձ է, որասի աթասի սամուշավատ գիլի ռոգորունդը շեիքնաս, էյուրոգավշիր անդի սախլնձեպո էբրիվ պրոյեկց, ասերով չվան ձալիան կարգատ խոյդավտ խալխիս գանցխովես, չվան խալխս վեսավուբրեպիտ, ուսմետ խալխս դա մացսատքի վարս, վրիագ իրեպ թամազը դա, դարձ ունեբուլի վարդրով ոծտայպուսի օգտոմբրիդյան կարտոլխալ սեղոլ է բա։
რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით სალომე სამადაშვილს, ვამბობდი იმას, რომ უვადოდ გადაიდო ქართული ოცნების საარჩევნო დაპირებების პრეზენტაცია დღეს მართველობის მე-12 წელს ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარემ და სიის პირველმა ნომერმა მხოლოდ განცხადება გაავრცელა და ოფიციალურ მიზეზად დასახელდა ამის გადადების ირაკლი კობახიძის ავადმყოფნა. არ ვიცი, ოლიგარქს სათქმელი თუ დასაპირებელი აღარ აქვს ქართველი ხალხისთვის, თუ რამე მართლაც დაავადება არის თუ ავადმყოფნა არის მიზეზი. გესმით, ქალბატონ სალომე, ახლა ჩემი ხმა. ეხლა მესმის. კი, მნიშვნელოვანია, თქვენ ამბობდი, რომ სუსი ძალიან აქტიურად უსმენს ჩემს ტელეფონს და ითიშება ხშირად. არა მარტო თქვენსაც, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში გიდასტურებთ, რომ გააქტიურებულები არიან მოსმენების სამსახურიდან. ყველა ვგრძნობთ ხოლმე, რომ იქ მესამე ვიღაც ყოველთვის არის. ქალბატონ სალომე, მინდა კითხოთ ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით განცხადებაზე ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მიერ გავრცელებულზე. მოუწოდებთ შესაბამის ორგანოებს დაიცვან ამ არჩევნების ლეგიტიმურობა და მიიღონ ყველა საჭირო ზომა, რათა უზრუნველყონ, რომ გამჭვირვალობა იყოს ჩართული ამ პროცესშიო და იქამდე საუბარია დასაწყისში იმაზე, რომ როგორ ჩანს ადასტურებს ასამბლეის მიერ ბოლო რეზოლუციაში გამოთქმულ შეშფოთებასო, საუბრობდნენ რუსული კანონის მსუსხავ ეფექტზე, რომელიც მოჰყვებოდა ამ კანონის ამოქმედებას. რეალურად ანტიკორუფციული ბიუროს ბიჯები, ქმედებები და ქცევები არის თუ არა რუსული კანონის მეორე მხარე და გამოძახილი და ასეთი მნიშვნელოვანი საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობის გარეშე რა პრობლემების წინაშე შეიძლება დადგეს საარჩევნო პროცესი? ხო, ისეთ რა, ჩვენ ძალიან ნათლად ვხედავთ ხო, რომ მას შემდეგ, რაც კანდიდატის სტატუსი მივიღეთ, მიუხედავად ივანიშვილის მცდელობისა, რომ ჩაეშალა ეს პროცესი, პირდაპირ როგორ ჩანს რუსეთის დავალება ივანიშვილისთვის არის, რომ გააკეთოს ყველაფერი, რომ ამ არჩევნებზე უკვე არანაირი ეჭვი არ დარჩეს არავის, რომ რაღაცა პროევროპული დღის წესრიგით კი არ რჩება ეს ხელისუფლება მართვისადავეებში, არამედ პირდაპირ პუტინის და ლუკაშენკოს გზით, ასე ვთქვათ, გადატეხავს ქართველი ხალხის ნებას, რომ იცხოვროს თავისუფალ ევროპულ სახელმწიფოში და ამიტომ ხედავთ ჩვენ ხო რუსული კანონის მიღებას. შემდეგ აი ზუსტად როგორც რუსეთში მოქმედებს ანტიკორუფციული ბიურო, ეს რაჟდენ კუპრაშვილის ბიურო არის გადაქცეული სადამსჯელო უწყებათ ოპოზიციის წინააღმდეგ, არასამთავრობო ორგანიზაციების წინააღმდეგ. რატო? იმიტომ რომ ივანიშვილის ამოცანა ეს არის, ხო? მას უნდა რომ გადატეხოს, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად ქართველი ხალხის ნება, რომ იცხოვროს თავისუფალ ევროპულ ქვეყანაში და ის დღეს ამის ეს არის მისი დღის წესრიგი. ამას ყველაფერში ჩვენ უნდა ვუპასუხოთ ძალიან დიდი მობილიზაციით, იმიტომ რომ არჩევნები ჩატარდება ამ ქვეყანაში 26-ში. ამ არჩევნებზე მივა საქართველოს ამომრჩევლის ძალიან დიდი უმრავლესობა და შედეგი დაიდება ისეთი, რომელიც უბრალოდ აიძულებს ივანიშვილს, რომ შეეგუოს ქართველი ხალხის არჩევანს. მე ამაში ვარ დარწმუნებული, რამდენ ორგანიზაციასაც არ უნდა გააუქმოს აი ამ სადამსჯელო, ასე ვთქვათ, უწყებამ დაკვირვების უფლება. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ქართველი ხალხის გამარჯვებაში და ივანიშვილიც არის ამაში დარწმუნებული და ამიტომ ეშინია ასე მოახლოვებული არჩევნების.